არყის წარმოებაში უმთავრესი კომპონენტია სპირტი. კომპანია გომი კავკასიონის მთების წაროსწყალს იყენებს. არყის წარმოებაში მხოლოდ საკუთარი წარმოების ლუქსის კლასის სპირტია გამოყენებული. ჩამოსხმამდე ხორციელდება შვიდჯერადი ფილტრაცია, მათ შორის ქოქოსის ნახშირის ფილტრირება მაღლივ კოლონებში. კომპანია გომის პროდუქტები არაერთი საერთაშორისო ფესტივალის გამარჯვებულია. გომის არაყი ორიენტირებულია ექსპორტზე და ის ნაბიჯ-ნაბიჯ ფეხს იკიდებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ალკოჰოლურ ბაზრებზე. გომი საუკუნოვანი გამოცდილება.